ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მოგესალმებით, მეგობრებო, ვიმყოფებით მაღაზიათა ქსელ ერთ-ერთ მაღაზიაში კალიფში, მაღაზიათა ქსელის ერთ-ერთ მაღაზია კალიფში. თუ როგორ ავთქვა? თუ აიბნები ახლა. მაღაზიათა ქსელი კალიბრის რუსთავის ფილიალში, რომელიც მდებარეობს კოსტავოს 200 ნომერში. როცა კაცია ნაკითხი, მორჩენილია საკითხი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, თქვენ იცით, რომ ამ მაღაზიაში განვიხილავთ ხოლმე იარაღებს და დღეს გვინდა ვისაუბროთ ზოგადად იმაზე, თუ რა რაოდენობის ხალხი მოდის ხოლმე ჩვენთან მაღაზიაში და რატო. ხო, აი ეს არის მომხმარებლის მიზეზი, რატომ მოდის ჩვენთან, მაგრამ სანამ ამას დავიწყებ, მოდი შეიძლება მე თუ გინდა ამოშალე, თუ გინდა მეჭყობი ახლა. დავასპოილერებ იმას, შენი გასვლა მინდა დავაანონსო აქედან რა და უბრალოდ მაინტერესებს რა შტაბეჭილებები ჩამოხვედე, მე მეც არაფერს არ შეგეკითხე, იმიტომ რომ ყველაფერი ეს ჩვენ მაყურებელს ფილმში დახვდება. კი, აუცილებლად იხილავს ამას და ორივე სიტყვათ რომ ვიტყვით რომ გითხრა რა, რომ რას ველოდეთ. რას ველოდოთ და მეგობრებო, ვიყავით თურქეთში. თქვენ ალბათ ეს უკვე იცით სოციალური ქსელიდან ერთ-ერთი ვიდეო დავდე, სადაც აღნიშნე რომ ვემზადები სანადიროთ თქო და თურქეთში როგორ საქართველოში ვიყავი, უბრალოდ თურქეთს რომ ეკუთვნის ახლა რა და სადღაც გულის ტკივილიც იყო, სადღაც სიხარულიც იყო, იმიტომ რომ ისევ ჩემი ხალხი დამხვდა იქ და ქართველები, რომლებიც ინარჩუნებენ ხალხო ამ იდენტობას, ინარჩუნებენ ქართველობას და მინდა ვთქვა, რომ საუკეთესო ერი ვართ მართლა რა, იმიტომ რომ ასეთ მივიწყებულ კუთხეში, ასეთ მივიწყებულ ადგილზე თუ შეიძლებოდა ადამიანობის და ქართველობის შენარჩუნება, რა ვიცი რა, აი ეს არის ზუსტად ის მაგალითი, რასაც თქვენ ამ ფილმში ნახავთ ხალხო. ფილმი იქნება დოკუმენტური, ფილმი იქნება ძალიან ასე ვთქვათ გადაღებული აი ექსპრომტად, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არც ერთი კადრი დადგმული არ იქნება. ცოცხალი იქნება ყველაფერი. ფიზიკურად ვერ დავდგავდი, 3200-3300 მეტრზე ვიყავი ზღვის დონიდან კლდეებში სანადირო დასული, შურთხი დავინახეთ ბიჭო კლდის იხვი. ხო, ძალიან გამიკვირდა რა და ძალიან ახლოდან გადაიღო ჩემმა მეგობარმა, მე ამას თქვენ იხილავთ და მოკლედ საბოლოო ჯამში შევხვდა ერთი დათვი ორი ბელით, შევხვდა მეორე ჯერზე ისევ დათვი ორი ბელით და კიდევ ერთი დათვი, რომელიც მე ვერ დავინახე და ჩვენმა მასპინძელმა, ვინც იყო ჩვენთან ერთად, ამ დათვების ეიფორიაში რო ვიყავით და არიკა და ბელები არის, აი ინტელიგენტო ვეძახი რომ არავინ გაისროლოს და ეს კაცი მაინც ისრვის და მეთქი რას ესროლა კი მარა რა ხდება და ეს უკვე სიბნელისკენ რომ მიდის სიტუაცია აი მაშინ ხდება რა უკვე მთავრდება ნადირობა და მოკლედ გასაოცარი შედეგი დაიდო, დათვი მოვინადირეთ, მაგრამ სამწუხაროდ მთელი ჩვენი აპარატურა უკვე დამჯდარი იყო, ტელეფონები დამჯდარი იყო, აი ხალხი ისევ არ წყვეტს შემოსვლას ჩვენთან მაღაზიაში და თემატურად და მობძანე გენაცვალე. ჩვენი ძმა და მეგობარი. აი ერთი მესაზღვრე შემომივიდა და ერთი კიდე ჩვენ აი სალამი მობძანა ჩვენი რუსთავის თეატრის მსახიობი. რა ხდება თეატრში რა ხდება? მიესალმებით თქვენს მაყურებელს. თეატრშიც უკვე გავხსენით სეზონი, დაგვასწარეთ მონადირეებმა, ცოტა მოგვიანებით გავხსენით. სეზონი უფრო ადრე გასნილი? კი, ცოტა გვიან გავხსენით უბრალოდ მონადირეებმა. შენ რა გადაცემას ვაკეთებთ? გაგიკვირდა. აბა რა ხდება? ესე იგი ჩვენი მაღაზიის კმაყოფილი მომხმარებელიო და კმაყოფილი მომხმარებელიო და შენ დაბარებული ვით შემოხვდი შენს რა და ორ პატივში ვარ, ორ კარვედან შორის დიდ მონადირეში შორის. გაგვიხარდა ძალიან შენი ნახვა და მე როგორც ვიცი, ხო, იმის გარდა რომ თეატრში ხარ ხშირად, ასევე ძალიან ხშირად შემოდიხარ ხოლმე ამ მაღაზიაში და მოდი ერთი ხაზი გავუსვა და რატო? წეგან აი მასე დავიწყეთ ეს გადაცემა, რატო? აი ახლაც სანამ რეპეტიცია დაიწყება, თითქმის ყოველ რეპეტიციაზე თუ არა კვირაში ალბათ 1-3 მაინც კი იცის აგერ ფრედიმას და ცაბუმაც, როცა მაქვს დრო ცოტა ადრე მოვდივარ თეატრის რეპეტიციამდე და შემოვდივარ აქ.
შეიძლება თითქმის ყველა იარაღი უკვე ვიციზებიან, მაგრამ მაინც რატომღაც სულიერად ვისვენებ აქ რა შემოვდივარ რა. იმიტომ რომ მაღაზია, სადაც იარაღია, მაღაზია, სადაც ასეთი კარგი ხალხი მუშაობს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ხო, თვალს ვასვენებ, სულს ვასვენებ და გულს ვასვენებ და გონებს. ერთი კითხვა მაგ ბოდიში სიტყვას გაწყვეტინება ალბათ და ნადირობა თუ უბრალოდ იარაღები რა არის ჩვენთან პრიორიტეტი? ნადირობა რა თქმა უნდა. ძაღლიც მყავს, ნადირობ, თევზაობ კიდეც. მოკლედ ბუნება ძალიან მიყვარს რა. ფაქტიურად ჰობი აი ძალიან ცუდი სიტყვაა რა. ჰობზე მეტი ალბათ ბუნება ჩემთვის პროფესიად ვერ გავიხდი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჯერ მაგამდე ვერ მისულა, მაგრამ პროფესია, მსახიობი, მაგრამ ნუ რა ვთქვა, ცხოვრების წესი ბუნება რა. ეს თევზაობაც არის, ნადირობაც არის და აი სხვადასხვა იარაღთან შეხებაც და ასე შემდეგ. სროლელობაც დავიწყე, PCP სისტემა შევიძინე და პნევმატურზე გადავედი, ჯერ ამიტომ. თან ბუნება ხო იცი როგორი თემაა ეს? ისეთი რეჟისორია, რომელიც ექსპონატად დგავს. წარმოდგენებს რა. ვერ დაანაგებ, რეპეტიციას ვერ გაივლი. ხო, ბუნებაში მართლა იმპროვიზაციები გიწევს. იმპროვიზაციის თემაა, კი. ხო, ამიტომ ძალიან ხშირად ვარ რა. ძალიან მახარებს. მაღაზიით გამყიდველიდან დაწყებული. მაღაზია კი არა, ქვეყანა ცნობა. ტელექვეყანა გასაგებია. სამ პროფესიაშიც შეიძლება. შემოგევლე, მე მჯერა ერთი რამე ჩემო ირაკლი, რომ მე და შენ როცა გავვალთ სანადიროთ, ამ კაცთან ერთად მოვახერხებთ ნადირობას და მე ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან მაგარი სპექტაკლი შეიძლება რომ შევთავაზოთ მე ჩვენს მაყურებელს. თავისი იმპროვიზაციები, სიამოვნებით. და თავის ლოგიკური დასასრულით მე რა იქ რა ბუნების ეს. ხო, ანუ მეორე განყოფილება. რა თქმა უნდა, მეორე აქტი თეატრში როგორც გვაქვს. სახეზე გატყოთ მაყოფილობა. მეორე განყოფილებას, კი. კარგი იქნება, დიდი სიამოვნებით თქვენთან ერთად. რა იარაღის ფლობელი ხარ? ესე იგი, ცოტა ხანგრძლივად ვისაუბრებ, ესე ვთქვათ რა, საიდან დავიწყე? დიდი ხნის წინ თეატრალურ შოუს ჩავაბარე, მაშინ მახსოვს, მე წარმოშობით ვარ საინგილოდან, ჰერეთიდან. და მაშინ ცხონებული პაპა ცოცხალი იყო და მახსოვს რომ ის-18-ები ცალპირა თოფები შემოვიდა მაშინ გარავანში თუ არ ვცდები ბევრი იყო ძალიან და ღირდა 260 ლარი თუ 250 ლარი და უთხარი რომ მეთქი აი პაპა ვაპირებ ოფიციალურად რომ ბავშვობიდანვე დავყვებოდი ბიძებს სანადიროთ მაგრამ ესე ოფიციალურად მე არ ვიყავი მონადირის წევრი და ასე შემდეგ მონკავშირის რა და მაშინ ვიყიდე პირველი ის-18 ცალპირა წლები მქონდა და შემდეგ რამდენიმე წლის შემდეგ მე-6 წელია ფლობ თურქული იარაღს რეტაი გორდიონს რომელიც არ ვიცოდი ესე პირდაპირ მეგობრებმა მიმიყვანეს მაღაზიაში ჩემს დაბადების დღეზე და გამიკეთეს საჩუქარი აბა არჩიო და ვა გრანდიოზული საჩუქარი გაუკეთებია ძალიან კმაყოფილი ვარ მაგი არ არის ეხლა ისე რეკლამასავით არ გამომივიდეს მაგრამ თუნდაც გამომივიდეს რამდენი წელია უკვე ხმარობ ეს გადაცემა იტანს რეკლამა ხო არა მართლა გულწრფელად ვამბობ პლასტიკია ჩემი და ძალიან კარგად ხმარობ ბევრ ობიექტს სანადირო რა თქმა უნდა სანადირო ერთი შეკითხვა მაქვს რა მითხარი რომ ისეთი ადგილიდან ახარ რომ ეგრევე ყურში მომხვდა ძალიან სასიამოვნო და მე ვიცი რომ ძალიან მდიდარი ბუნება გაქვთ მაკეთ მხარეს რა ძალიან დიდი ნადირ ფრინველი არის რა და როგორც ვიცი იქეთ მხარეს ხალხი არ ნადირობს ხო მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან ტოპ პრემიუმ უკვე საქართველოშია სუპერ ფასად შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე შეიყვანეთ პრომოკოდი მარლენი და მიიღეთ ფასდაკლება ან დარეკეთ ნომერზე 206-09-48 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy კვებე სიყვარულით ჰერეთი იგივე ლაგოდეხის გაგრძელებაა აი ლანდშაფტი აბსოლუტურად ერთი იგივეა, არაფერი არ იცვლება, განსაკუთრებით ჩემი სოფელი კახი, აი როგორც ლაგოდეხში ხვდები, ისე ხვდები კახშიც. მაგრამ კახს აქვს ბევრი სოფელი. დაბაც აქვს, სადაც აი მაგალითად წარმოვიდგინოთ ალგეთი, ეგეთი ადგილებიც აქვს, სადაც ხოხობი, კურდღელი, მწყერი, რავი, ერთად მხვდება. ზაფხულში მაქვს საუბარი, როცა მივიდიოდი ხოლმე თხილში და სემიჩი. და მაღალმთაში აღარ ვლაპარაკობ ირემზე და იმ ბოდიში ეს მაგალითად ეს ბარი როგორ ერწყმის ერთმანეთს აი გაგრძელება დაბაა და მე როგორ დაიწყება ეგრევე ალაზნის ველი ჩვენც გვაქვს იქით ოღონდ ალაზანს იქით ამხარება და იქიდან იწყება და ადის და 4000 მეტრზე რა და იქ ახლა ჯიხსე და შურთზე და არჩზე ღორზე ირემზე და ათზე სხვადასხვა ზამთრობით დათვებით ჩამოდიან ხოლმე ქვევი თხილებში კი ჩემი სახლი ბოლოა და ხშირად ყოფილა რომ ჩვენთან ახლოს ყოფილა შველიც დათვის და ისე ჩამოსულა უბრალოდ რა არის ის ახლა
შეეხება კანონს ნადირობის შესახებ, იქ ცოტა რთულადაა დარეგულირებული, ხო, ვისაც გაფორმებული აქვს იარაღები, რა თქმა უნდა, მაგრამ მათაც ცოტა რთულად უწევთ მაინც ნადირობა, თუმცა ერთი რამ ვიცი, რომ დათვზე და ჯიხზე ლიცენზია აქვთ. აზზე ხარ შენ გახდება და ეს მორებულია დარწმუნებული აღარ ლაპარაკობ, ღორზე ძალიან ეფიღებს ლიცენზია ოფიციალურად. ოღონ ნაგვარებენ, ხა თავისთავად ცხადია ხდება ისეთ ახლობლობაც ჭრის აზერბაიჯანია, მაინც ხა არ ვაკნინებ, ცოტა ისე ფრთხილად მოიხსენიებ, მაგრამ ოფიციალურად ეხლა ჩემი ნაცავები იყვნენ მაგალითად რამდენად $100 თუ რაღაც 3 თუ 4 ღორზე ინადირეს. კორუფცია, კორუფცია ხო იცოცხლე. ზაზა რა უნდა შეგკითხო, მოგწონს თუ რომ ჩვენი მაღაზიის ნაწარმიებს ვაზნებზე მაქვს საუბარი და შენ იარაღს რომელი ვაზნებით ყვებავ ხოლმე ასე თქვა. ჩემი არის ინერციული. ხო, ვიცი ინერციული. ძალიან ახლოს არის შენი მიკროფონი, აი ესე ჩამოსწია. ინერციულია ჩემი იარაღი და შესაბამისად ცოტა მაღალ გრამზე, მაგრამ მაღალზე 28 გრამზე მეც 24 გრამიანებიც უსვრია მე რა სხვათა შორის რაც ჩემსას გორდიანზე მაქვს საუბარი მაგრამ ნუ ინერციაა და კარგი მიბჯენა უნდა თორე პრობლემა არ აქვს უბრალოდ 24-ს არ ხმარობ და სტერლინგებს ხმარობ ხოლმე 28 გრამიანებს და 30 გრამიანებს როგორ კმაყოფილი ხარ ამოსდებით კი ძალიან კმაყოფილი ვარ რიო არ მიხმარია თქვენი სხვათა შორის რიო სხვათა შორის მაღალი კლასია რიო წელს მე ვიხმარი სხვათა შორის და ძალიან მომეწონა საკმაოდ ნორმალურად იმუშავა რა კი ბიჭო მოიხმარი სხვათა შორის შემო მეგობარმა მითხრა ვიყიდეო და კმაყოფილი იყო ხო ძალიან პრობლემები შემოვიდნენ ჩვენ და გაუმარჯოს ბიჭებს სალამი კმაყოფილი მომხმარებლები აშკარად აი მეც შემო კაი გამარჯობა ბიჭებო სალამი ენაცვალები ჩვენი მეგობრები მოკლედ მეგობრებო თავადვე ხედავთ ნაკადი არ წყდება და ჯერ გვაქვს ხახნო სულ რაღაც 12-ის ნახევარი რა ასე რომ სხვებსაც გელით მობძანდით ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ნახავ თუ ვინმე ჯერ არ მოსულხართ აქ რა ერთობლივი ნადირობას დავგეგმოთ რაღაც სხვათა შორის აქ შეკრება იწვევს მეგობრობას ხახნო და ძალიან დიდი ალბათობით ვიწყებთ ურთიერთობას მეგობრობას და მე შემდგომ ასე ვხდებით ერთად სავარგულებში მობძანდით ორზაინს მოვარეკი და შემოგვიერთი აი მონადირული კლუბი ქონდა და რაღაცა ეგ ტრადიცია ფრედ ხო არ იქნებოდა ურიგო არ იქნება ურიგო და არ იგეგ მაშინ დღის ეს რიგში იმიტომ რომ გამოყოფა ცოტა ზოგადად ყოველთვის ხერხულობას იწვევს მაგრამ რა მოხდა მე ჩვენ თუ ამბობთ რომ თუ ხა ქალაქი რუსთავად ისეა და არ არის მას თბილისზე ასე ვთქვათ, ხო, მიკერებული, მოდი ვთქვათ რა ესეც გავაკეთოთ. ისევ და ისე შეიძლება. სხვა შოზე გიდია მოგვივიდოთ. კლუბის იდეა ხო თქვენ ახლა ძალიან აქტიურობთ მარლენის განსაკუთრებით ამ ბოლო დროს გიყურებთ, ხო, გადაცემას, ყველა გადაცემას თვალს ვადევნებ. ანუ შენ ის თქმა გინდა, ბოდიშს ვიხდი. კლუბი რო ჩამოვაყალიბო, შემოხვა? აუცილებლად. ავითვალისწინე. იცით რატომ მარლენი, იცი რა, რატომ კლუბს აქვს ძალიან ბევრი კაი თვისებები, ნუ არ ყოფით იცავს. მაგრამ კარგი თვისებები აქვს ის, რომ იდეები იბადება კონკრეტულ ადგილას. ხო შეიძლება იმპროვიზაციულად, ხო, როგორც მე ვთქვი რა, ახლა თეატრში როგორც ხდება ხშირად, უცბად ისეთი რაღაც დაიბადოს, რაც ფლორას და ფაუნას შეეხება, რაც ძალიან წინ წაწევს ან კანონმდებლობაში შეცვლის ბოლოს და ბოლოს, ხო? ხო, იურიდიული ძალა რო ხარ, უკვე ძალა გააქვს. იურიდიული ძალა რო გაქვს, როცა რა ხდები, იმიტომ რომ გუნდი ხარ და ადამიანების კარგი ისეთი ადამიანები იქნებიან, რომელი ადამიანებიც აქტიურობენ, ხო, ეხლა შეგითხებათ აქტიურობენ, რაღაცა იციან. ხო, მე მოიწევ კარგი ისეთ კომპეტენტურ ადამიანს, ზოოლოგებს, ბიოლოგებს და მწოდნეებს რა, ასაკოვანს, რა ასაკოვანს, გამოცდილს, როლელებს და ყველა ხდება, ჩვენი გასაკეთებელი ხდება, მაინც უს ყველაფერი, ჩვენი შეცვლილი ხდება და ის კალონ პროექტიც რას იყო ის. აი, ხო, ძალიან რთულია იმაზე ლაპარაკი რა, რომ მონადირე კლავს, როგორ მიზიზღება ეგ სიტყვა, იცი? მე ყოველთვის ამბობ ხოლმე ამოვიღე. ჯიგარი ხარ. ბუნება მოკვლაზე საერთოდ ტერმინი იცვლება, რა თქმა უნდა. შედეგი ერთ და იგივეა, მაგრამ ტერმინს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამოვიდი შედეგს რაც შეეხება ხახნო რა, ძალიან ბევრი ფიზიოლოგიური მოთხოვნილებებით შეიძლება ვიცით რას რა ქვია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ პირდაპირ ვილაპარაკოთ, ელემენტარულად ზრდილობის მომენტი არის. ანალოგიურად ხდება მოკვლაზეც ზრდილობის მომენტი ხდება რა. მაგრამ ისი რა არ მეგეტყვი რა, ეს ხოთა შორის უცხოურ ლიტერატურაში რუსულში მათ შორის ქართულშიც როცა ნორმალურად და კარგი ავტორი ყავს ამ წიგნს, ასეთ ტერმინია, როცა მტაცებელზე მიდის ნადირობა, მტაცებლის ამოღება ხდება. მტაცებელი ამოვიღეთ ბუნებიდან და როცა ეს კეთილშობილი ცხოველზე ამ ფრინველზე ნადირობ, ის უკვე მოვინადირე, მოვიპოვე. მოკვდა არა ჩაქრა ცხოველზე, ისე რომ ჩაქრა ან გავიდა. კი, ხორნაული წაკითხული გექნება. კი, ჩაწერა. მოდიში, აბა გადავამოწმო, ეს მუშაობს, კი, მუშაობს. ესა
ესეც მუშაობს და მე ვფიქრობ, რომ აქ უკვე მეხსიერების ბარათი მითავდება GoPro-ზე და მოდი ცოტა ფინალისკენაც გავწიოთ ეს ჩვენი შეხვედრა. ერთი სიტყვა მომხდა ყურში, რომ თქვი, რომ უარყოფითი მხარეც აქვსო კლუბსო. როგორ თვლი, რაში არის ეს უარყოფითი მხარე? მე მგონი ეს არის არაკომპეტენტური ადამიანების ყოფნით და არ მოსმენით. იმდენად ამომწურავი იყო, არ განავრცო, იმიტომ რომ დრო არ გვაძლევს მაგის საშუალებას, ხო, თუ მოკლედ შეძლებ, შეგიძლია თქვა სამ სიტყვაში. კლუბში ბევრი ადამიანებია, სწორად აღნიშნეთ და ამ ყველა ადამიანის აზრზე შეჯამება ცოტა ჭიანურდება ხოლმე, რომ ვიღაცების ხო, ვიღაცების არ აქვს მნიშვნელობა. ცოტა არაკომპეტენტური მოსაზრებების გამო და დააჯერო, რომ ეს შენ რო ფიქრობ, ეს შეიძლება ასე არ იყოს მართალი და მოდი ამას ხანერად შევხედოთ და აი ამ პროცესს და დრო ეწელება, დრო უნდა რა, დროის ეფექტი. არ გისმენენ, საუბრობ ჭეშმარიტებაზე, სწორზე საუბრობ. მქონია ხოლმე ხო, შენ მქონია. მესმის, ალბათ ეგ გამოსწორებადი არის ერთმანეთის სიყვარულზე და პატივისცემაზე თუ აუცილებელია. ანუ რო ხდება მოიცი კლუბში მე ყალიბდება ის საორგანიზაციო თუ რა ქვია იმას. ჯგუფი 10 კაციანი, ვისაც იცის კლუბის წევრები ირჩევენ თვითონ და უკვე ისინი აგვარებენ ამ. ანუ იქ იურისტიცაა, იქ ბუნების ცუდნეცაა, მონადირეცაა, ну არის კატეგორია ხალხისა, ისეთი ცნობილი ადამიანები, რომლებიც პროფესიონალები არიან თავის საქმეში და იმ 10 ადამიანში შედიან და უკვე ისინი აგვარებენ ამ პრობლემებს. ხო, მაგრამ ამ ყველაფერს მაინც აგვირგვინებს ბევრი რამ, ბუნებაში გასვლა. აი, ძალიან კარგი პროექტი იყო დალაგებაზე, რო ქონდა ძალიან. ხო და ამ კლუბს ძალიან ბევრი რამე უნდა დაევალოს. აი, უნდა დაევალოს ოფიციალურად, თუ დავალაგოთ კონკრეტული ადგილი, მოუაროთ, ჩვენ თვითონ მოუაროთ. ხო არ შეუძლია სიტყვაზე კედეის არ არის, ხო იქ, მაგრამ ჩვენ გავაკეთოთ რა რაღაცები ავიღოთ ჩვენ თავზე. ვისწავლოთ რა ქვეყნის მოვლა, იმიტომ რომ ხალ შვილს უნდა გადავცეთ. მონიტორინგი გავლა, მიმდროების დათვალიერება, მანოკებით გასწორებული სიტყვა იყო, რომ შვილს უნდა გადავცეთ ჩვენი მომავალი. ხალ არ უნდა მკითხოს რა ჩემმა შვილმა, რომ თევზი ის არის, რა ქვია, კომპიუტერული თამაშია თუ ხო თუ არის. მოდი ფინალისკენ გავიტანოთ, არ გვეყოფა სამწუხაროდ რა. ისე მაღაზიის ამბავზე ისე გაიჭრება, რომ ვერ დავამთავრებთ გადაცემას რა, ირაკლი. ძალიან დიდი მადლობა ხალხო იმისათვის, რომ მოდიხართ ხოლმე ჩვენთან მაღაზიაში. აქ კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევ, რომ იბადება ხოლმე მეგობრობა, რომელიც მე გადაიზრდება ხოლმე სანადირო სავარგულებში, ერთად ნადირობაში ხოლმე. და რა თქმა უნდა, მაღაზიათა ქსელი კალიბრი ყოველთვის ზათ არის, მიგიღოთ, მოგისმინოთ, ვიმეგობროთ, ერთად ვიყოთ, რავი. თუ რამე შენიშნები გექნება პროდუქციასთან მიმართებაში, ხარისხთან მიმართებაში შეგიძლიათ გააჟღეროთ, რავი. მე მგონი ჯერჯერობით კრიტიკა აძლიერებს ადამიანს. რა, მე არ მინდა ხოლმე კარგია, ყველაფერი კარგები ხართ, გავიგე. კი, რაღაცებზე შეიძლება საუბარი, რა თქმა უნდა. ამიტომ, მაგრამ ამ ეტაპზე რომ რუსთავს აქვს ასეთი ოფიციალური მაღაზია და მოხმარებელი უკვე აღარ გარბის თბილისში, უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. და თან მონადირეების თავშეყრის ერთ-ერთი პატარა ლოკაციაც შეიკრა, ასე რომ თქვა. ბოლოს და ბოლოს ახლა აქ გაგიცანით. ხო, ფრედსკი ვიცნობდი, მაგრამ ისე უკვე ისე კარგად არ ვიცნობდი და ჩვენ გიცნობდით სამაგიეროდ, ჩვენ გიცნობდით ეთერიდან. გაიხარეთ, ხო, გაიხარეთ. კარგით, ხალხო, გამოიწერეთ ჩვენი არხი. კარგი და გადავლებთ. მეგობრებო, მოკლედ მოგიწოდეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, იმეგობროთ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენთან ძალიან კარგი ხალხი იკრიბება და თქვენს გელით. აბაყოჩარად. გელით გაშლილი ხელით, ყველაფერი კარგად იქნება. თუ ერთად ვიქნებით. პროვით. ჩვენი არხის მხარდამჭერები.